ადრეც მithქვამს და ახლაც მინდა გავიმეორო ჯიუტად გავიმეორო, რომ მაქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, 2-3 წყაროს მიერ მოწოდებული ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ იგეგმება საქართველოს დე-ფაქტო მთავრობაში დიდი კვლავ ვიმეორებ ცვლილებები. და სიმართლე გითხრათ, ეს წყაროები ამ ვადას კი ასახელებენ, რომ ეს მოხდება აპრილში და მაქსიმუმ მაისში. მაგრამ ყოველ შემდეგ ჯერზე, როდესაც ვადევნებ თვალყურს ირაკლი კობახიძის და მისი ბანდის ქმედებებს და ვაანალიზებ იმას, რასაც ისინი აკეთებენ, ამ წყაროების არა იმდენად კომპეტენტურობაში და იმდენადაც მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციის სანდოობაში, მეც გულახდილად გეტყვით, მეპარება ეჭვი. და ყოველ შემდეგ ჯერზე მე კვლავ მაქვს ურთიერთობა, კვლავ კონტაქტობ ამ წყაროებთან და თითოეული მათგანი 3 წყარო კვლავ ვიმეორებ, რომელიც უეჭველი მართალი კი არ არის, უბრალოდ ისინი ფლობენ ამ ინფორმაციას და ისინი არიან საკმაოდ ახლოს სამთავრობო კულუარებთან და აბას თუმნის უღრანების კულუარებთან, ანუ ბიზინა ივანიშვილთან, ისინი მიდასტურებენ და მეუბნებიან დაიცადე, ცოტა ხანი დაიცადე, აუცილებლად მოხდება ირაკლი კობახიძეს და მის გუნდს აუცილებლად გაანთავისუფლებენ და ასე შემდეგ. და ყოველ ახალ ჯერზე ამას მიდასტურებენ, ყოველ მორიგ ჯერზე ამას მიდასტურებენ და მიდასტურებენ ხოლმე. ამ თემას მე მიუბრუნდები რამდენიმე წუთში, მანამდე კი გეტყვით, რომ ჩვენს ქვეყანაში რასაკვირველია მიმდინარე ჩვენს ქვეყანასთან დაკავშირებით რასაკვირველია მიმდინარეობს ძალიან დიდი გეოპოლიტიკური თამაშიც. დიახ, საქართველოს თითქოს 27 ან 38 ხარისხოვანია შეერთებული შტატებისათვის, მაგრამ თლად ასეც არ არის საქმე, რამდენადაც საქართველოზე გადის მნიშვნელოვანი ნაწილი შუა დერეფლისა, ერთადერთი დერეფლისა, რომელიც არის ქმედითი ან შეიძლება იყოს ქმედითი და მოქმედი, იმის გათვალისწინებით, რომ სამხრეთ დერეფანი პრაქტიკულად არ არსებობს, ამაზე ბევრჯერ მისაუბრია, ანუ ირანზე გამავალი სამხრეთ დერეფანი და პრაქტიკულად არ არსებობს ჩრდილო დერეფანიც, რომელიც გადის რუსეთზე, მაგრამ რუსეთის მიმართ სანქციების მოხსნა ასე იოლიც არ იქნება, მით უფრო ევროკავშირი ამას არც აპირებს იცით თქვენ და ევროკავშირი თუ არ მოხსნის სანქციებს, არ მინდა ვთქვა, რომ ამერიკას უნდა მოუხსნია, უნდა არ მოუხსნია მეთქი, მაგრამ რუსეთი დესანქცირებული მაინც ვერ იქნება, დესანქცირებულად მაინც ვერ ჩაითვლება და ჩრდილო დერეფანი კვლავ იქნება იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც არის, ანუ არ იქნება მოქმედი სათანადოდ, ასე ვიტყვი. ხო და საქართველოზე გადის შუა დერეფანი, ეს მნიშვნელოვანი ნაწილია და შესაბამისად საქართველო კი არის 38 ან 58 ხარისხოვანი თითქოს, მაგრამ თლად ასე არ არის საქმე. გაგიკვირდებათ და რამდენიმე ხნის წინ იცით თქვენ, რომ პირველ ვიცე-პრემიერს ლევან დავითაშვილს, რომელიც ამ ბანდის წევრია, რასაკვირველია, რომელიც არანაირ სიმპათიას არ იმსახურებს და ასე შემდეგ, შეხვდა შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში, ქალბატონი დანეგანი და ჩვენ გვისაუბრია ამ თემაზე. ჩემი ინფორმაციით ამ შეხვედრაზე იყო საუბარი შეეხო ქალბატონი ელჩი ბევრ საკითხს, მაგრამ მათ შორის შეეხო სწორედ შუა დერეფნის საკითხსაც. აი ახლა ამ წუთას როცა მე ვლაპარაკობ, ბატონი ლევან დავითაშვილი იმყოფება შეერთებულ შტატებში. ის არის პრინციპში ერთადერთი, ხაზგასმით ვამბობ, ერთადერთი პერსონა პოლიტიკური წრეებიდან, რომელიც ჯერაც ინარჩუნებს სამთავრობო წრეებიდან, რომელიც ჯერაც ინარჩუნებს ურთიერთობებს შეერთებულ შტატებთან. და მას ჰქონდა შეხვედრა სახელმწიფო დეპარტამენტში. ახლა ამ თემასაც მივუბრუნდები, შუა დერეფნის საკითხსაც მივუბრუნდები და კვლავ ვიტყვი ორ სიტყვას ეგრეთ წოდებულ გეოპოლიტიკურ თამაშებზე. დიახ, რუსები თავის აგენტურას აქ ააქტიურებენ, სახელმწიფო აგენტურას და ამ აგენტურას ათქმევინებენ ხოლმე იმდენად ანტიდასავლურ განცხადებებს და იმდენად ანტიდასავლურ პოლიტიკას აწარმოებინებენ, აკეთებინებენ, რომ ეს აგენტურა პრინციპში ილუსტრირებულია და ხვდებით, რომ ისინი რუსულ ნავში არიან საბოლოოდ გადამსხდარდი. მაგალითად, კახა კალაზე ყოველ მორიგ ჯერზე, გზაზე, ინფრასტრუქტურაზე, დედაქალაქის ტრანსპორტზე
რაღაცა პრობლემებზე კი არ ლაპარაკობს, ყოველ მორიგ ჯერზე ლაპარაკობს, აკეთებს განცხადებებს პოლიტიკური შინაარსისა და უფრო მეტიც პოლიტიკური შინაარსის არა შიდა პოლიტიკას კი არ ეხება რაღაც ნაციონალურ მოძრაობას იშვიათად თუ ახსენებს ხოლმე ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, არამედ ეხება სწორედ გეოპოლიტიკურ ეგრეთ წოდებულ საკითხებს, თითქოს კომპეტენცია ყოფნიდეს ამაში და სულ მუდმივად აგინებს, აკრიტიკებს, ლანძღავს დასავლეთს და არა მხოლოდ ევროპას, რომელიც ასე ხშირად გამოილანძღება ხოლმე ქართული ოცნების ბანდის მიერ, არამედ შეერთებულ შტატებსაც გადასწვდება ხოლმე და Deep State-ზე თუ შეერთებული შტატების ადმინისტრაციაზე თუ თვით პრეზიდენტ ტრამპზე და ასე შემდეგ აკეთებს მძიმე და მძიმე განცხადებებს. ცხადია, რომ ბატონი კალაძე არის რუსულ ნავში საბოლოოდ გადასკუპებული პირი. ისევე როგორც პაპუაშვილი, მდინარაძე, კობახიძე და ასე შემდეგ. ანუ ყველა ის პირი, ვინც პრინციპში ან უკვე დასანქცირებული, ან დასანქცირებული იქნება როგორც ევროპის ცალკეული სახელმწიფოების მხრიდან თუ მიერ და ასევე ოკეანგაღმა შეერთებული შტატების მხრიდან თუ მიერ. თუ მიაქციეთ ყურადღება, ბატონი დავითაშვილი არც ერთ სასანქციო სიაში არ ფიგურირებს. არც ბრიტანელების, არც ბალტიელების, არც ევროპის სხვა სახელმწიფოების, არც ევროკავშირის, არც შეერთებული შტატების, არსად ბატონი დავითაშვილის გვარი არ ჩნდება ამ თვალსაჩინო ნეგატიურ კონტექსტში, ხო? ანუ არსად არ წერია, რომ ლევან დავითაშვილსაც შეეხება ეს სანქციები, იმიტომ რომ ის ბანდის წევრი არა. ის ბანდის წევრი რასაკვირველი არის, იმიტომ თუნდაც რომ არის შიგნით და ამ ხელისუფლების შემადგენელი ნაწილია და არც თუ პატარა თანამდებობა უჭირავს, რომ პირველი ვიცე-პრემიერია, მაგრამ ბატონი ლევან დავითაშვილი ან ბატონობის გარეშე ლევან დავითაშვილი კალაძისაგან, დინარაძისაგან, წულუკიანისაგან, სუბარისაგან, სხვა მინისტრებისაგან და არამინისტრებისაგან განსხვავებით ყოველთვის არის თავშეკავებული, ისევე როგორც იყო სხვადასხვა დილუაშვილი, რომელიც როგორღაც შეხრა ან შეჭამა ირაკლი კობახიძემ და ბიზინა ივანიშვილმა თითქოს ეხლა უკვე ესე შანსი ყოველ შემთხვევაში გადაუგდო ირაკლი კობახიძეს ლილუაშვილის თავი შესაჭმელად თუ შესახრავად. ხო და დავითაშვილს ჯერჯერობით ხელს ვერ კიდებს ეს ირაკლი კობახიძე. ირაკლი კობახიძე ვერ კიდებს რა ხელს ლევან დავითაშვილს, ლევან დავითაშვილიც შესაბამისად რჩება ერთადერთ პოლიტიკურ პერსონად, კვლავ ვიმეორებ, რომელიც ინარჩუნებს ურთიერთობებს შეერთებულ შტატებსაც და ამ შტატებთან და ამ წუთებში ის სახელმწიფო დეპარტამენტში, უბრალოდ შეერთებულ შტატებშია და მართავს საქმიან შეხვედრებს. რატომ და იმიტომ, რომ აი ამ როცა ვლაპარაკობთ სამთავრობო ცვლილებებზე, ბიზინა ივანიშვილს აჭირ არ გაკეთებია, მაგრამ უკეთდება, შეიძლება გაუკეთდეს ამგვარი ოფერი შეერთებული შტატებიდან. გაუშვი ეს ჯგუფი, კობახიძის ჯგუფი, განსაკუთრებით აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, უკლებრივ ყველა, კობახიძის თავკაცობით უკლებრივ ყველა, ვინც კი მინისტრია, ვინც კი პოლიტიკური თანამდებობის პირია და ვინც კი გადაწყვეტილების მიმღებია, მიაყოლე მათ პარლამენტის ის ბნელი ბირთვი, რომელთა თავკაციც არის შალვა პაპუაშვილი, ანუ როგორ უნდა მიაყოლოს, უნდა დანიშნოს რიგგარეში არჩევნები მაღალი ალბათობით მომავალი წლის მაისში და შესაძლოა მოესწროს ეხლაც კი, სწორედ ესეთი ოფერიც კი გაუკეთდეს, რომ ეხლაც კი ადგილობრივი არჩევნები სწორს, დათმე ხელისუფლება, როგორც მანამდე აი ამ ვერსიის თანახმად და ჩემი წყაროები ამას მეუბნებიან, ხო, კობახიძეს რომ მოიცილებს, სწორედ ლევან დავითაშვილი, ჩვენი კაცი, ხმა მაღლა თქვამია, მაგრამ მაინც, მოკლედ ის პირი, რომელსაც ჩვენ ვენდობით და ერთადერთი პირია, რომელსაც ვენდობით, ის დანიშნე პრემიერ-მინისტრად, დროებით პრემიერ-მინისტრად, თუ გაიმარჯვებ არჩევნებში, ხომ გაიმარჯვებ და ეს ძალიან კარგი. ეხლა რასთან დაკავშირებით არის ეს დიდი ამბავი ატეხილი, აქ იგი ხარით შუა დერეფანს ახსენებ ხოლმე. ჩემი წყარო, ეხლა ვკითხულობ, თეთრი სახლის, ჩემი წყარო ბატყობინებს, რომ თეთრი სახლის დონეზე მზადდება ერთი ძალიან საინტერესო დოკუმენტი საქართველოსთან დაკავშირებით, რომელშიც საუბარი იქნება უსაფრთხოების თემებზე საქართველოს სატრანზიტო ფუნქციიდან გამომდინარე. საქართველოს უსაფრთხოების თემებზე მისი სატრანზიტო ფუნქციებიდან გამომდინარე, კარგად ჩამოყალიბებული სიმართლე გითხრათ არა აქვს და აქედან გამომდინარე მომიხდა ესე სახელდახელოდ გადაკეთება. ოღონდ ამავე წყაროს ინფორმაციით და ჯერჯერობით ერთი წყარო მყავს განახლებულ ინფორმაციებში, ესე ვიტყვი, ამავე წყაროს ინფორმაციით დავითაშვილი უნდა
დაინიშნოს პრემიერ-მინისტრად დავითაშვილი და არა სხვა ვინმე, ხასუსოვ, ანუ არა ლილუაშვილი, არა ირაკლი რუხაძე, ის ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე, არა ვინმე სხვა ნეიტრალური პირი, არამედ სწორედაც რომ დავითაშვილმა უნდა მოარბილოს ეს რეპრესიული მანქანა 180 გრადუსით თუ არა მნიშვნელოვანი პირობითად 165 გრადუსით გაემიჯნოს პირობითად ასაგვირველია კობახიძის პოლიტიკას, შიდა პოლიტიკას, რომელსაც აწარმოებდა ეს პრემიერად წოდებული ბანდიტი, უნდა მოხსნას მაგალითად 5000 ლარიანი ჯარიმები, უნდა გააუქმოს კანონები, შეაჩეროს ყოველ შემთხვევაში პაპუაშვილს შეაჩერებინოს, ასე შემდეგ, შედარებით მეტი თავისუფლება უნდა იგრძნოს საზოგადოებამ, დანიშნოს არჩევნები და პარალელურად საქართველოს მიიღებს უსაფრთხოების გარანტიებს იმის გამო, რომ მასზე გადის ეს შუა ხსენებული ამერიკისთვის მნიშვნელოვანი დერეფანი. ეხლა დავითაშვილი ბრუნდება შეერთებული შტატებიდან და ეს გზავნილი სახელმწიფო დეპარტამენტიდან და პრინციპში მაინც თეთრი სახლიდანაც მიუხედავად იმისა, რომ ეს ოფიციალურად თეთრი სახლის წარმომადგენლებს ის ოფიციალურად არ შეხვედრია, ეს გზავნილი როგორღაც უნდა მივიდეს აბასთუმნის უღრანების ბინადრამდე, რომელსაც სჭირდება ამგვარი გზავნილები ვაშინგტონიდან, რომელსაც სჭირდება exit, როგორ არის გამოსავალი, ღია კარი, რომ სადღაც იქნება და მოახერხოს და დასხლტეს იმ გარდაუვალი კატასტროფისაგან, რომელიც მას ელის იმ შემთხვევაში, თუ ქართული საზოგადოება იმარჯვებს მასზე და მის რეჟიმზე. და მას ბოლომდე არც რუსეთისა ეიმედება მეთქი, იმიტომ რომ ეს პოლონიუმის პაკეტი, ესე ვიტყვი, ხო, ნავიჩოკის პაკეტი გამზადებულია FSB-ს რომელიღაც კაბინეტში, იმისთვის რომ რომელიმე ივანოვ პეტროვ-სიდოროვი მივიდეს, უჩუმრად ჩააუგდოს ბიზიდა ივანიშვილს ჩაიში თუ რაღაც ფრეშში, ხო, დილის წვენში, ნაყენში, კატის ღვიძლის ნაყენში და მან შესვას და ბრახდა გათავდეს და დასრულდეს მას ხომ უყვარს სიცოცხლე და გიждდება სიცოცხლეზე. ამიტომ ბიზინა ივანიშვილი რასაკვირველია, მიუხედავად იმისა, რომ გიჟია, მიუხედავად იმისა, რომ შამანებისაგან დაშამანებულია და დაშამათებულია რუსეთისაგან, ყველაფრის მიუხედავად ამ ექსიტზე მაინც გაგიკვირდება და ფიქრობს on nie durak, არ მახსოვს ვინ, თუ არ ვცდები თამარ ჩერგოლეიშვილმა გაიხსენა ბორის ბერეზოვსკისთან რომ ჩაუწერია ინტერვიუ, ხო, თამარ ჩერგოლეიშვილმა ნამდვილად 1-3-4 დღის წინ გავეცანი მის ამ შინაარსის სტატუსს. ბორის ბერეზოვსკისთან რომ ჩაუწერია თამარს ინტერვიუ თავის დროზე ტაბულასათვის, მაღალი ალბათობით კი რასაც იქნებოდა, იქ და უკითხავს ლონდონში სავარაუდოდ, ხო? იქ უკითხავს ბერეზოვსკისთვის, რომ მითხარი შენი აზრი ბიზინა ბორია ივანიშვილზეო, ბერეზოვსკის მასშტაბურ კაცს, მასშტაბურ ოლიგარქს უთქვამს, რომ დურაკ არ არის ის თლად სულელი დურაკი კაცი. ხო და ეს არა დურაკი კაცი ცხადია ფიქრობს გამოსავალზე ამ შექმნილი უაღრესად პატური ან ჩიხური ვითარებიდან და ბუნებრივია ელოდება გზავნილს შეერთებული შტატებიდან. ოღონდ ამ გზავნილის მიმტანი შეიძლება იყოს სწორედაც რომ ლევან დავითაშვილი, რომელმაც შეიძლება უთხრას, რომ აი ამას ამზადებენ და ბიძო ახლა შენ გადაწყრიტე, რას შვებით. ოღონდ პირობა არის ამგვარი, რომ აი ეს ტიპები, რომლებიც შენვე გააზულუქე, კობახიძე, დინარაძე, წულუკიანი, რომელიც რაღაც კომისიას ცხადია შენი ნებართვით ქმნის, ატარებს, რაღაც დასკვნას ამზადებს და ასე შემდეგ, სუბარი, ვიღაცები, ესენი უნდა ნელ-ნელა ბრახტა მოაშთო. კობახიძე ასე იოლად მოსაშთობიც არ არის სხვათა შორის, როგორც ღარიბაშვილი იყო. ღარიბაშვილიც არ იყო მთლად იოლად მოსაშთობი, იმიტომ რომ ეს კახური კლანი გაძლიერებული იყო, მაგრამ ბიზინა მოერია მაშინ ღარიბაშვილის კლანს. აბა რას იზავდა ბიზინა თავარი და ყველაზე ძლიერი კლანის თავკაცია. კობახიძეს ესეთ კლანი პირდაპირ მნიშვნელობით არ ახავს, მაგრამ მის ზურგს უკან FSB დგას, მის ზურგს უკანაც დგას FSB. რომელსაც ეიმედება FSB-ს, ეიმედება კობახიძისა და ესე ბიზინა FSB-ს, ივანოვს, პეტროვს და ბორტნიკოვს და ბესედას ვერ ეტყვის, რომ ეს პატარა ბიჭი ახლა მე უნდა მოხსნა და ლევან დავითაშვილი ამერიკაში რო დადის, ის უნდა დავნიშნო. ესე მარტივად არ იქნება. მაგრამ ამ წინადადებას კი გაუკეთებენ. ეს ახლა ბოლო რას კი ამბეთ, ეს ჩემი ანალიზია, ეს არ არის წყაროს მიერ მოწოდებული ინფორმაცია, მაინც და მაინც. მაშასე ჩვენ თუ ველით
გარდა მტეხ-ცვლილებებს და ამას მიდასტურებენ ჩემი წყაროები საქართველოს აღმასრულებელ ხელისუფლებად წოდებულ ბანდაში წყაროების ინფორმაციით ეს მოხდება არა უგვიანეს მაისისა. ანუ კობახიძე წავა. მანამდე თუ პარალელურად გამოაცხობს შეერთებული შტატები ვაშინგტონი უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს საქართველოსთან მიმართებაში. ხას უსვამ საქართველოსთან მიმართებაში და არა საქართველოს de facto მმართველობასთან მიმართებაში ჩვენ დაინტერესებულნი ვართ და ახლობთ ეს შეიძლება ეწეროს ამ დოკუმენტში შუა დერეფნის უსაფრთხოებით. ჩვენ დაინტერესებულნი ვართ, შეიძლება ანაკლიაც კი იყოს ჩაწერილი. ჩვენ დაინტერესებულნი ვართ იმით, რომ საქართველო იყოს დასავლური ქვეყანა, რომელშიც ნაკლები არ არის ჩინური, ან საერთოდ არ არის ჩინური და არ არის რუსული ინტერესები. აღყვება ბიძინა ივანიშვილი ამ აფერს? მე არ ვიცი, ვერ გეტყვით, ჩემი წყაროები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილი იძულებული იქნება და იმასაც დასძებდნენ, რომ კობახიძის პირობებში, რაც არ უნდა ოფერი გააკეთოს ვაშინგტონმა, არაფერი ვაშინგტონმაც იცის ცხადია, არაფერი არ გამოვა. მაშინ ასე, ბიძინას არჩევანია ამგვარი, თუ უნდა რომ გადარჩეს ისტორიაშიც და გადარჩეს ხალხის რისხვას და გადარჩეს პირდაპირ მნიშვნელობით ჩამოგდებას, მოდი ღიად ვთქვათ, ამან უნდა როგორღაც ძლიოს შიშს იმის თაობაზე, რომ ივანოვ, პეტროვ, სიდოროვ, ბესედა მას ჩაუყრიან ნავიჩოქს თუ პოლონიუმს. მან ამ შიშს უნდა გააძლიეროს დაცვა, ამერიკელებისაგან მიიღოს დამატებითი გარანტიები უსაფრთხოების თაობაზე, რაც უნდა ის უქნია. მაგრამ თუ ამას ის არ გააკეთებს, ნებისმიერ შემთხვევაში ექნება, რომ იცოდეთ და ბარემ გადაეცით აბასთუმნის უღრანის ბინადარს, ნავიჩოკი თუ პოლონიუმი მის ჩაიში ნებისმიერ შემთხვევაში ჩაიყრება და არა ჩემს თუ ჩვენს მიერ. ჩვენ რასაკვირველია ამ ნაბიჯს არ გადავდგამთ. ისევ და ისევ რუსეთი ჩაუყრის მას, მიედავება რა ნებისმიერ საქმეში, ნებისმიერ ამბავში და ეტყვის, რომ შენ ეს წვრილმანი, თითქოს რო წვრილმანი გეგონა, ან მსხვილმანი გეგონა, ან მოკლედ ეს ამბავი ვერ მოვაკვარახჭინე, დარაგოი ნაშ ბორინკა, ამიტომ შენ უნდა წახვიდე. ახლა არჩევანიც ამგვარია. მე ხო არ მისმენს ივანიშვილი, მაგრამ მაინც მან უნდა კარგად გაისიგრძე გაროს, სად მიდის და ამერიკელებს ოფერი თუ ეს სიმართლეა და სამი წყაროთ შეიძლება ცდებოდეს და აჭარბებდეს და არასწორად ინტერპრეტირებდეს და არასწორ ინფორმაციას ავრცელებდეს და ასე შემდეგ და საკუთარ სურვილებზეც იყოს შეიძლება დაფუძნებული, მაგრამ ცით რა არის, ესენ ერთმანეთს არც იცნობენ ეს წყაროები და სამივე ერთ და იგივე რამეს რომ მეუბნება, პრინციპში ერთ და იგივე რამეს, სიმართლე გითხრათ, უფრო დამაჯერებელი ხდება მათ მიერ მოწოდებული ცნობა თუ ინფორმაცია. ლევან დავითაშვილი იყო და ახლაც არის შეერთებულ შტატებში. მზადდება მაღალი ალბათობით სამთავრობო დიდი ცვლილებები. კობახიძე მიდის ამ ვერსიის თანახმად, ეს ყველაფერი კარგად გვახსოვდეს, რომ ვერსიაზე ვლაპარაკობ. კობახიძე მიდის, დავითაშვილი მოდის, პარლამენტი ნელ-ნელა იშლება და მაისში მომავალი წლის სავარაუდოდ დაინიშნება დიდგარეში არჩევნები და ბიძინა იღებს უსაფრთხოების გარანტიას შეერთებული შტატებისაგან და ეს ჩვენი შუა დერეფანი გაძლიერებული კი არა. ის უსაფრთხოება უზრუნველყოფილი იქნება შეერთებული შტატების მხრიდან თუ მიერ. მე პირადად ვაწერ ამ სცენარზე ხელს, ოღონდ იმის გათვალისწინებით, რომ აქ დემოკრატია იქნება. დემოკრატია თუ არ იქნება აქ, საქართველოსთან ვერც ბელარუსს გააკეთებ და ვერც აზერბაიჯანს პარემ რომ ვიცოდეთ. ნახვამდის.